წელს რუსთავ ქალაქობას მ-18-ე დაღნიშნავენ და ერთკვირიანი დღესასწაულები არის დაგეგმილი. ქალაქში ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება უნდა იყოს და კონკრეტულად როგორ მიმდინარეობს სამზადისი, რას უნდა ველოდოთ და რას ჩვენც და რუსთაველებიც და იქ ჩამსვლელი სტუმრებიც, ამას უკვე თამარ კობახიძე მოგვიყვება მშობლიური რუსთავიდან. თამარ, მოგესალმებით, გილოცავ პირველ რიგში ყველას. Ხო, საკუთარი ქალაქის დილამშვიდობის, მოგესალმებით. 70 წლის ქალაქიდან ზუსტად 70 წელია, როგორც აღნიშნეთ, მას შემდეგ გასული, რაც რუსთავს ქალაქის სტატუსი მიენიჭა და წელს განსაკუთრებული წელია რუსთაველებისთვის, რადგან რუსთავ ქალაქობა ორი დღის ნაცვლად გაგრძელდება. ზუსტად ერთი კვირა გაგრძელდება ზეემი და ადგილობრივებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან მათ საშუალება იძლევათ ბევრი კარგი მუსიკალური, ისა სპორტული თუ კულტურული ღონისძიებებს დაესწრნენ. ასევე მნიშვნელოვანია ადგილობრივი ხელოვანებისთვის ეს დღესასწაული, რადგან მათ საშუალება აქვთ საკუთარი შემოქმედება ფართო აუდიტორიას წარუდგინონ. მოკლედ, ბევრი ღონისძიება დაგეგმილი, სამზადისი აქ უკვე დაწყებულია, თუმცა იმედის დილის გადამღები ჯგუფისთვის ეს სამზადისი დღეს გაიღო, ესე ვთქვათ, კარი და გაჩვენებთ, რას უნდა ელოდოთ თვალ 15 სექტემბრიდან რუსთავში. ჩვენ ამ წუთას ვიმყოფებით რუსთავის დასვენების პარკში, ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს არის თეატრი, სადაც რუსთაველებს შეუძლიათ ღია ცისკენ ხშირად იხილონ ბევრი კარგი და საინტერესო სპექტაკლი. აქ ახლა მიმდინარეობს ერთ-ერთი სცენის რეპეტიცია. მე შევაწყვეტინებ რეპეტიცია დილამშვიდობის. ბოდიში უნდა შეგაწყვეტინოთ რეპეტიცია დიდი სამზადისი გაქვთ. რომ გითხრათ, რა სპექტაკლზე მუშაობთ და რას უნდა ელოდოს მაყურებელი თქვენ სპექტაკლზე მოსული? ჩვენ გავდივართ ახლა ნაწყვეტს ფერნანდო არაბალის პიესის პიკნიკის მიხედვით სპექტაკლს, რომელიც არის ომის თემაზე, მაგრამ ძალიან ესეთი იუმორის კუთხით, კომედია ფაქტიურად, და მაყურებელი, რომელიც მოვა ჩვენ სპექტაკლზე, ნამდვილად ისეა მომდას. მოკლედ, კარგი ხასიათზე დააყენებ თქვენი სპექტაკლის შემდეგ. კომედია და იმედია. როდის იქნება ეს სპექტაკლი? ეს 21-ში, მე ვფიქრობ. 21-ის წესია. მოგწერთით და ნახეთ. ეს თეატრი მე მაყურებ, მადლობა, აღარ შეგაწყვეტეთ. მე მაყურებ, შევახსენებ, რომ ამ შენობის რეაბილიტაცია ზუსტად 3 წლის წინ მოხდა და რადგან დიდი ხანი არსებობს, მაგრამ ხშირად არ ტარდებოდა აქ სპექტაკლები, მაგრამ უკვე რამდენიმე წელი აქ აქტიურად მიმდინარეობს სპექტაკლი. შეგახსენებთ, რომ ამფითეატრი სპექტაკლი ჩატარდება რუსთავ ქალაქობის დღესაც და კიდევ რა ღონისძიებებია დაგეგმილი. როგორც აღნიშნეთ, 7 დღე გაგრძელდება და თითქმის რუსთავის ყველა უბანში იქნება სპორტული, კულტურული თუ საბავშვო ღონისძიებები. მე მინდა გადავინაზო, ბატონი მერი იმყოფება და რუსთავ ქალაქობის ერთ-ერთი ორგანიზატორი გეგი ლიპარტელიანი. გეგი, დავიწყოთ თქვენგან, რომ მითხრათ, აქეთ გადმოვინაცვლებ ბოდიში, რომ მითხრათ, რა ღონისძიებებია დაგეგმილი და რას უნდა ელოდეს რუსთაველები, რატომაა განსაკუთრებული წელს რუსთავ ქალაქობა 2018? როგორც უკვე აღვნიშნეთ, 70 წლის იუბილე შესრულდა, შესაბამისად ჩვენ შევეცადე, რომ ყველა რუსთაველისთვის საზეიმო განწყობა ყოფილიყო მთელ ქალაქში. ში ძირითადად ღონისძიებების ჩამონათვალი შემიძლია გავაკეთოთ და დავაანონსოთ. რამდენიმე მნიშვნელოვანი რამ აუცილებლად, ანუ 16 სექტემბერს ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თოდრის ქუჩაზე მოვიდნენ და ფერების ფესტივალში მიიღონ მონაწილეობა და გამხიარულობა იყოს ძალიან დიდი. 22 სექტემბერს ჯგუფი რეგიონის კონცერტი გვაქვს ლეონიძის ქუჩაზე. ამას გარდა მთელი კვირის განმავლობაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ქუჩი სპექტაკლების ფესტივალი, სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები და რა თქმა უნდა, ყველა მუნიციპალიტეტში სხვა სპორტული ღონისძიებები. ეს დასწრება უფასო იქნება, ალბათ. ყველა ღონისძიებაზე დასწრება არის უფასო. კი ბატონო, და სტუმრებს ვის ველოდებით? ღონისძიებებზე მთელ ქალაქს ველოდებით, რასაკვირველია, და უცხოელი სტუმრები გვეყოლება და მეგობრები ქალაქებიდან. რასაკვირველია. მადლობა. გადავინაცვლებ რუსთავის მერთან, ირაკლი ტაბაღუა შემოგვიერთდა. ბატონო ირაკლი, მადლობა დილამშვიდობის. რომ გითხრათ, რატომ გადაწყვიტეთ, რომ წელს იყოს რუსთავ ქალაქობა ერთი კვირით და არა ორი დღე, როგორც ეს წინა წლებში იყო? რა იყო მთავარი მიზანი ამის? მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არის საიუბილეო თარიღი და ამ საიუბილეო თარიღს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული აღნიშვნა უნდა. ერთ და ორ დღეში
ეთერში ქალაქში ვერ მოიცავდი იმ ლოკაციას, რომ ყველა ადამიანს სფეროების მიხედვით მიიღო ის ვთქვათ სიამოვნება, რუსთავ ქალაქობას და ჩართულობა, რომელიც ამ ქალაქს ჭირდება და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მოსახლეობის აქტიური მხარდაჭერით მიიღო გადაწყვეტილება და ეს ერთკვირიანი ღონისძიება თითქმის მთელი ქალაქის ლოკაციის სხვადასხვა ადგილები, ესე ვთქვათ, ათვისებულიყო და ჩართული ყოფილიყო როგორც ბავშვების, ისე სხვადასხვა ასაკის და ამ კუთხით ჩვენ მეგონი კარგ შედეგზე გავალთ და მოსახლეობასაც რაღაცეთი განსტაქსო ძალიან კარგი და თბილი რუსთავ ქალაქობა უნდა აღინიშნოს 70. ზაზეიმო განწყობა უკვე ნამდვილად იგრძნობა ერთი დღით ადრე. მინდა გკითხოთ, ბევრი სპორტული ღონისძიება დაგეგმილი. რუსთავის მერი თუ აპირებს რომელიმე კონკრეტულ სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობას, ან რა არის ის ღონისძიება, რასაც თქვენ განსაკუთრებულად ელოდებით? განსაკუთრებულად ყველა ღონისძიებას ველოდები, როგორც ყოფილი სპორტსმენი კალათბურთელი, ალბათ უფრო ამ სახეობაში მივიღებ მონაწილეობას ფინალურ შეხვედრებზე. ახალი სტადიონი გვაქვს, გარე სტადიონი სრიდოლისთვის და აქ მივიღებ მონაწილეობას. კი ბატონო, ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ. სტუმრებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 7-8 ქალაქის ესე ვთქვათ მერები და წარმომადგენლები ჩამოდიან დამეგობრებულ ქალაქებზია საუბარი, სადღაც 4 ქვეყანა მოიცავს ამ ქალაქებს და იმედია რომ ჩვენი სტუმრები გვაკუპილი დარჩებიან და ქალაქში სადაც დაძავლო ღონისძიება სხვა უცხოური ტურისტები შემოერთებიან. კი ბატონო, მეც იმედი მაქვს როგორც რუსთავ ქალაქელი, რომ ველოდებით რუსთავს და რუსთაველებს, იმიტომ რომ ადგილები ისეა განაწილებული, რომ იქ რომ არ ჩახვიდეთ არ მიიღო ეს სიამოვნება და არ ჩაერთო ღონისძიებაში და რუსთავ ქალაქობაში არ გამოვა. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ, ალბათ იმედის დილის გადაცემას უყურებენ რუსთაველები და არა მარტო და შემოგიერთებიან. მადლობა ბატონო ირაკლი. მოკლედ, როგორც მივხვდი, ზუსტად 7 დღეში დაახლოებით ამ დღების განმავლობაში თავიდან ბოლომდე გაცოცხლდება რუსთავის ისტორია. ახლა ჩემს უკან ხედავთ ბენც, ეს არის რეგიონი. მე თან სცენაზე ავალ მიუახლოვდე მათ და გავესაუბრო. რეგიონი არის რუსთაველი ახალგაზრდებისთვის ერთ-ერთი, ესე ვთქვა, საინტერესო საყვარელი ჯგუფი. მე შეგახსენებთ, რომ რეგიონი დაარსდა ზუსტად 10 წლის წინ, 2008 წელს. მათი მიმდინარეობა არის რეგი, ამიტომ მათთვისაც მნიშვნელოვანია ეს წელი, რადგან 10 წლის იუბილეს აღნიშნავენ. ლაშა ნოზაძე გვიერთდება დილიდან, გამარჯობა. მადლობა ლაშა. როგორც ვიცით, თქვენი კონცერტით იხურება 2018 წლის რუსთავ ქალაქობა. რომ გითხრათ, რას უნდა ელოდოს მაყურებელი თქვენთან კონცერტზე მოსულები? პირველ რიგში გილოცავთ წინასწარ, ნამდვილად გრანდიოზულ რუსთაობას შევხვდები წელს, ერთკვირიანია, მთელი ამბავია და ბოლოს 22 სექტემბერს დასმით ნაწილში ჯგუფი რეგიონი, რომელიც 10 წლის წინ რუსთავში დაიბადა, 10 წლის თავზე, ესე რომ ვთქვათ, თავის ქალაქს და მსმენელს, რა ვიცი, შესთავაზებს რას გააჩნია ყველაფერს. მე მგონია, რომ ყველა რუსთაველისთვის საყვარელი ჯგუფი ხართ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჯგუფი, რომელიც ხშირად მართავს ხოლმე რუსთავში კონცერტებს. ბოლოს მინდა გითხოთ, ჩვენ როცა საუბრობდით და ვემზადებოდი ჩარტისთვის მაყურებელს, მინდა ვუთხრა, განვიხილეთ, რა სიმღერა უნდა ემღერა რეგიონს და ლაშა მითხრა, რომ ერთ-ერთი სიმბოლური სიმღერა რაც არის ეს, რასაც შეუსრულებენ იმედის დილის მაყურებლისთვის. ლაშა, რატო არის ეს სიმღერა სიმბოლური, რასაც დღეს ჩვენთვის შეასრულეთ? ამოანათე ქვია ამ თემას და ამით დაიბადა რა, 10 წლის წინ პირველი ტექსტი და პირველი სიმღერა ეს იყო და სიმბოლურად მაგით. კი ბატონო, კარგით, მაშინ სანამ სიმღერა შეასრულებდეთ, მე დავემშვიდობები მაყურებელს და წინასწარ გილოცავთ რუსთავ ქალაქობა 2018 წელს, გისურვებთ ბედნიერ და ჯანმრთელობას და მე ახლა გიტოვებთ ჯგუფ რეგიონს ნახვამდის. Thank you.
აქედა